დედის რძე არის უნივერსალური საკვები ახალშობილისთვის. მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელ მსოფლიოში არსებობს საუკეთესო ხელოვნური ნარევები, შექმნილი როგორც დროული, ასევე დღენაგრული ახალშობილებისთვის, ასევე არსებობს ნარევები სხვადასხვა მდგომარეობების შემთხვევაში, რომ სხვადასხვა დაავადებების დროს რომ მივცეთ ახალშობილებს, დედის რძე არის მართლაც უნივერსალური საკვები, იმიტომ რომ ის გაჯერებულია იმ აუცილებელი ნუტრიენტებით, რომელიც ხელს უწყობს ჯანმრთელი ბავშვის გაზრდასა და მის განვითარებას. ის ბავშვები, რომლებიც იმყოფებიან ბუნებრივი კვების რეჟიმზე, მათში გაცილებით უფრო დაბალია ავადობის მაჩვენებელი, რესპირატორული ინფექციები, ალერგიული ასე ვთქვათ მდგომარეობები. ამ ბავშვებში კიდევ უფრო მაღალია ინტელექტუალური კოეფიციენტი, მათი ზრდა განვითარება, ფსიქომოტორული განვითარება კიდევ უფრო მაღალია ვიდრე იმ ბავშვების, რომლებიც მხოლოდ ექსკლუზიურად ხელოვნურ ნარევზე იყვნენ. და ეს არის ყველაზე იაფი, მზა, აბსოლუტურად საუკეთესო, რაც შეიძლება დედამ თავის, რა ვიცი, სანატრალ და საყვარელ ახალშობილს მიაწოდოს და მისცეს.